შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. საქართველოში თარიღი უკვე 19 წელი აღინიშნება. შეშმო პირთა საჭიროებები და პრობლემები დღეს რამდენიმე საჯარო შეხვედრაზე განიხილეს. საპენსიო პაკეტის გადახედვა, რეაბილიტაციის ცენტრების ნაკლებობა, არაადაპტირებული გარემო და საზოგადოებაში არსებული სტიგმა. შეშმო პირები ყურადღებას ძირითადად ამ პრობლემებზე ამახვილებენ. როგორ აპირებს სახელმწიფო განსაკუთრებული საჭიროების მქონე მოქალაქეების დახმარებას? ლანა ძაძამი არკვევდა. Sam დეკემბერს მსოფლიო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. Თარიღთან დაკავშირებით დღეს შეშმო პირები და მათი მშობლები პრობლემებზე სასაუბროდ შეიკრიბნენ. შეშმო პირთათვის საპენსიო პაკეტის გაზრდა, რეაბილიტაციის ცენტრების სიმცირე, მშობლებისთვის ტრენინგ ცენტრების არარსებობა. Ეს ის საკითხებია, რომელთა მოგვარებაც აღნიშნული კატეგორიის პირებს უპირველეს საკითხად მიაჩნიათ. ბავშვს საფენი სჭირდება, მედიკამენტი სჭირდება, ყველაფერი სჭირდება ბავშვს შეზღუდულ შესაძლებლობას. Რაც შეეხება არ ყოფნის მისი ასილარი. განსაკუთრებით რთული პრობლემა დგას რაიონებში და ამხრივ ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ რაიონებში ფსიქოლოგიური ცენტრები მაინც გაიხსნას და ფსიქოლოგი მოემსახუროს მშობლებს ამ ნაკაც. დღესვე მხარეებმა ყურადღება შეშმო პირთა მიმართ სახელმწიფოსა და საზოგადოების როლზე გაამახვილეს. შეხვედრაზე საუბარი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასა და დისკრიმინაციული ტერმინების გამოყენებას შეეხო. ბიუჯეტში უნდა მოხდეს ამ ადამიანებისთვის არსებული საჭიროებების ჩადება. აუცილებელია, რომ საზოგადოებამ შესაბამისი სწორი ტერმინები გამოიყენონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან ურთიერთობისას. არაადაპტირებული გარემო დასაქმების საკითხების მოუგვარებლობა და ქართული საკანონმდებლო აქტების საერთაშორისო აქტებთან ჰარმონიზაცია შეშმო პირთა მხრიდან დღემდე აქტუალურ პრობლემად სახელდება. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის მართლაც ადაპტირებული გარემოს პრობლემა. თუ არ არის ადაპტირებული გარემო, შეზღუდული შესაძლებლობის პირი, რომელსაც გააჩნია ცოდნა, მას ვერ გამოიყენებს. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ ჩაქვის გარდა აჭარაში სამი რეაბილიტაციის ცენტრი ფუნქციონირებს. ლელა სურმანიძის თქმით, ამ ცენტრებშივეა შესაძლებელი მშობლების დატრენინგებაც. იმ შემთხვევაში, თუ ექნებათ სურვილი, რომ ჩაიტარონ რეაბილიტაცია სხვა დაწესებულებაში განსხვავებული პირობებით, ჩვენდეთ ერთჯერად ხელშეკრულებას. მომავალი წლიდან გაიხსნება კიდევ ერთი სარეაბილიტაციო ცენტრი ბათუმში. რაც შეეხება ტრანსპორტს, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის განმარტებით რეაბილიტაციის ცენტრის მიმართულები ტრანსპორტი უახლოეს მომავალში დაინიშნება. ახლა პერიოდში გვექნება შესაბამისი ტექნიკით აღჭურვილი მინი ავტობუსი. თუ საჭიროება მოითხოვს, არ ვარ ჩვენ წინააღმდეგნი, რომ ეს მიმართულება გავავრცელოთ და გავაგრძელოთ. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ საპენსიო პაკეტის გადახედვა მათი პრეროგატივა არ არის. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე 1992 წლიდან აღინიშნება.